დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ტერეზა მეი ბრექსიტის პრობლემებისგან უფრო სასიამოვნო საქმეზე გადაერთო და თავისი რეზიდენციის წინ დაუნინგ სტრიტზე საახალწლო ნაძვის ხე გაანათა. საზეიმო ღონისძიებას ტერეზა მეისთან ერთად მოსწავლე გოგონები დაესწრნენ, რომლებმაც პრემიერ-მინისტრის საშობაო მისალოცი ბარათების დიზაინის შექმნისთვის გამოცხადებულ კონკურსში გაიმარჯვეს. ნაძვის ხეზე ილუმინაციის ანთების შემდეგ დიდი ბრიტანეთის პრემიერმა ბავშვთა გუნდთან ერთად საშობაო სიმღერა შეასრულა.